მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსი ჩემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ყოველდღიური პროგნოზები, საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ პროგნოზი ლენორმანისგან, ხუთშაბათი დღისთვის. ნახოთ აბა, რას გიმზადებთ ხუთშაბათი დღე. როგორც წესი, საუბრობთ სხვადასხვა სფეროებზე, პირად ურთიერთობაზე, კარიერაზე, ბიზნესზე, ჯანმრთელობა, სოციუმში თქვენი ურთიერთობა და ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი. ვნახოთ აბა, როგორ გამოიყურება, რა ინფორმაცია იცის ლენორმანმა ის, რაც თქვენ არ იცით ხუთშაბათი დღისთვის. ნახოთ აბა, რა იცის ლენორმანმა ის, რაც თქვენ არ იცით. პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა, ნახოთ აბა, პირადი ურთიერთობა როგორ ჩანს ლენორმანის თვალით დანახული ხუთშაბათი დღე. პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი, აბა ნახოთ. პირველი ვარიანტი. თითქოს ყველაფერი კარგად არის. აბა ნახოთ. და დასტუროს მეორე არკანმაც. შენიერი. ხუთშაბათი დღისთვის, პირველი ვარიანტისთვის. პირადი ურთიერთობა ძალიან კარგი ჩანს. მინახეთ, გზა ჩანს აქ. გზა და ბედნიერება. ეხლა რამდენად ხანგრძლივია ეს ბედნიერება, ამაზე უკვე აღარ ვეკითხები. ჩვენ ვსაუბრობთ მხოლოდ ერთ დღეზე, ხუთშაბათ დღეზე. თქვენი კმაყოფილება ჩანს ამ ურთიერთობით. მასთან შეხვედრით, მასთან ურთიერთობით და საუბრით და ყველა დონეზე. ესე იგი, ეს იყო პირველი ვარიანტისთვის ხუთშაბათი დღე, პირადი ურთიერთობა. შემდეგ, კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, სამსახური, ფინანსური შემოსავალი. როგორ ხედავს ხუთშაბათი დღის გადასახედიდან აი ამ საკითხებს, რაც კარიერას, სამსახურს, ფინანსებს შეეხება. ვნახოთ, ხუთშაბათი დღე, პირველი ვარიანტისთვის. პირადი ურთიერთობა კარგი იყო პირველი ვარიანტისთვის. ეხლა ვნახოთ, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები პირველი ვარიანტისთვის. ვნახოთ, რაშია საქმე, ეს რა არის. რაღაცა პრობლემა ჩანს, რაღაცა უკმაყოფილება ჩანს, რაღაცა დარდი ჩანს ფინანსებთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ. ნახოთ აბა. აი ნახეთ, რაღაცა ამბავს გაიგებთ, ცოტა ისეთი არასასურველი ამბავი იქნება, მაგრამ ეს შემდეგ ეს ყველაფერი გამოკეთდება. არ არის ეს გრძელვადიანი რაღაცა ისეთი ცუდი რაღაც ინფორმაცია, რომელსაც თქვენ გაიგებთ. გაჟღერდება, ასე ვთქვათ, გაჟღერდება. და შემდეგ ამას მოყვება სტაბილური მდგომარეობა, სტაბილური შემოსავალი, რაც მოგიტანთ კმაყოფილებას. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ, რამდენად კმაყოფილებას მოგიტანთ. აი ნახეთ, რაღაცა ჩქარობს, რაღაცა ინფორმაცია ფინანსებთან, კარიერასთან, ბიზნესთან დაკავშირებით, ფინანსებთან, ახალ სამსახურთან დაფარული ინფორმაცია, მაგრამ ეს დაფარული ინფორმაცია არის კარგი, კარგი ინფორმაცია და ამას რამდენიმე დღეში თქვენ შეიტყობთ. ეს არის ხუთშაბათი დღისთვის ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, სამსახური. პირველი ვარიანტი. შემდეგ, ჯანმრთელობა. ვნახოთ აბა, ხუთშაბათი დღისთვის როგორ ჩანს, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენ ჯანმრთელობას. ნახოთ აბა, როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის თქვენ ჯანმრთელობას ლენორმანი. თქვენი ჯანმრთელობა, გაქვთ საუბარი თქვენ ჯანმრთელობაზე. აბა ვნახოთ ეს საუბარი. აჰა, კი ბატონო. აი, შენიერი. საუბრობთ თქვენ ჯანმრთელობაზე. სავარაუდოდ თქვენ აქცევთ თქვენ თავს ყურადღებას, შეიძლება ვეგეტარიანელიც ხართ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მცენარეები ამოვიდა აქ.
ძალიან კარგი, იყავით ვეგეტარიანელი, შემოკარგო და გაუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას. ადამიანის ორგანიზმი, როგორც დაადგინეს, არ ყოფილა თურმე ცხოველის ხორცის მჭამელი. საღეჯე აპარატის გამოკვლევის შედეგი დაიდო, რომ ჩვენი კბილთა წყობა არ არის თურმე გათვალისწინებული ხორციანი საკვებისთვის. ხო, ამაზე აღარ გავაგრძელებ, ეხლა საუბარზე ძალიან შორს წავგვიყვანს, მოკლედ და კონკრეტულად თქვენ ჩანხართ ვეგეტარიანელი და ასე გააგრძელეთ. შემდეგ, სოციუმში თქვენი ურთიერთობა. სოციუმში თქვენი ურთიერთობა, მშვენიერი კარგი, აბა ვნახოთ, მეორე არგანი. თუმცა არის რაღაცა ეშმაკური მოვლენები, მოვლენები კი არა, ეშმაკური რაღაცა ისეთი ინფორმაცია სოციუმიდან, შეიძლება ეს ოჯახიდანაც იყოს, ოჯახიდან რაღაც ისეთი შეხუმრებასავით, რაღაცა ისეთი გახუმრებასავით ოჯახის წევრების მხრიდან, ან შეიძლება სადაქალოდან, რაღაცა შინაური წრიდან, გესმით, რაც მხოლოდ გაგამხიარულებთ, არაფერი სერიოზული ისეთი. და ხუთშაბათის ჩანაფიქრი. ნახოთ აბა, ხუთშაბათი დღის თქვენი ჩანაფიქრი. აბა ნახოთ, რა გაქვთ აქ ჩაფიქრებული თქვენ ხუთშაბათ დღეს. როგორ ჩანხართ თქვენ ამ ჩანაფიქრში და რამდენად არის ამ ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა? აბა ნახოთ. რამდენად არის ამ ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა? როგორ წარიმართება, როგორ განვითარდება? თქვენი ჩანაფიქრი, ნახეთ, საით მიდის. დაოჯახებსკენ? აბა ვნახოთ, რამდენად დაადასტურებს. აბა მეორე არკანი. ნახეთ. ნახეთ, როგორი ორი არკანი ამოვიდა. თქვენი ჩანაფიქრის ასრულება უმაღლეს დონეზე. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, დაოჯახებასთან დაკავშირებით. რამხელა დიდი სიხარული. ერთმა ბედნიერი გამყოფოთ გენოცვალი და ერთმა ფნასო პირდაპირ ასრულებული იყოს აი ეს ინფორმაცია. შეგეძლოთ დასკრინოთ, შეინახოთ, რომ იმუშავოს აი ამ ინფორმაციამ თქვენთან მიმართებაში. შემდეგ გადავიდეთ ახლა მეორე ვარიანტზე გადავიდეთ. ესე იგი ხუთშაბათი დღე, როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის ლენორმანი ხუთშაბათ დღეს. ნახოთ, პირადი ურთიერთობა ვნახოთ და პირადი ურთიერთობა მიმოწერა ჩანს. აბა რა სახის არის ეს მიმოწერა, ეს პაუზა თუ დაჟორების პირი? რაღაცა დაძაბული მოწერა გაქვთ, შემოკარგო რაღაც, თითქოს ურთიერთობის გარკვევის ეტაპს გადიხართ. ურთიერთობის გარკვევის ეტაპს. აბა ვნახოთ, პიროვნება, რომელიც ძალიან რაღაც, როგორც თავის ამპარტავნობას იჩენს რაღაც ამ ურთიერთობაში, თითქოს პირველია და ლიდერია და თითქოს თვითონ არის წამომწყები და თვითონ არის აი ამ ურთიერთობაში მთავარი და მეორე ხართ თქვენ. გესმით, აი რატო გონია ამას ასე, მე ვერ გავიგე, რომ მაშინ პირველი თვითონ იქნებ, თქვენ ხართ პირველი და იქნებ იმან უნდა დაგიჯეროთ თქვენ. აბა ვნახოთ, რაღაც ინფორმაცია, რომელიც არის ჩაკეტილი და ჯერ არ იცით და აი სამწუხაროდ თქვენი გზები იყოფა. აბა რამდენად არის ეს პიროვნება თქვენი ბედი? რამდენად არის? Ну, მეგობრული ურთიერთობა ქონდათ, ყოველ შემთხვევაში რა პერიოდიც გაგივლიათ ერთად. Ну, ай нахეთ გზნობაც კონდათ. გზნობაც გაქვთ. რაღაც კარგი დამოკიდებულება გახსოვთ. მაგრამ მერე და მერე რაღაცა წარმოშვა სიცივე ურთიერთობაში. ეს უკვე ხუთშაბათ დღეს ცდება ეს ინფორმაცია. უფრო მეტი ინფორმაცია შეგიძლიათ მიიღოთ პერსონალური გაშლის დროს, რომელზედაც მოგახსენებთ ვიდეოს ბოლოს. შემდეგ მეორე საკითხი, მეორე ვარიანტისთვის, ეს არის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები ხუთშაბათი დღისთვის. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები
ახალი სამსახური და ასე შემდეგ, ვისაც აინტერესებს კარიერა, ბიზნესი, მშვენიერი, ძალიან კარგი, ხელი მოგემართებათ რაღაც საქმიანობაში. აინახეთ, გადასარევია. გადასარევია, ხელი მოგემართებათ, შემოკარგო ყველა მიმართულებით. ეს არის ბედნიერება, კმაყოფილება, წარმატება, კრეატიულობა. რა ვიცი, ყველა დონეზე, რაც კი ეხება სამსახურს, თქვენს წარმატებას, თქვენს ფინანსურ შემოსავლებს. თქვენ წარმოდგენას კი არ გაქვთ, როგორ გაგიმართებთ რაღაცა საქმეში. შემდეგ, ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ვნახოთ აბა ახლა. როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ჯანმრთელობას ხუთშაბათი დღის გადასახედიდან? თქვენი ჯანმრთელობა აქაც გამოჩნდა ეს სამყაროს თანადგომა, იღბალი. იღბალი. რაღაც გზაც გიჩანთ. გზას ამ ხომ არაპირებ წასვლას. აი ნახეთ, რაღაცას მხიარული გზა გიჩანთ, რაღაც შეიძლება პიკნიკზე მოგიძიოთ, წასვლა გასეირნება დასვენების დღეებში, არ არის გამორიცხული, რომ ასეთი რაღაცა მოხდეს ბუნებაში, თქვენი გასეირნება ბუნებაში. აი ნახეთ, ბუნებაში. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა როგორია? ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ და თქვენი დამოკიდებულება ხალხის მიმართ. აბა ნახოთ. ხუთშაბათ დღეს, მშვენივრად, ძალიან კარგად, ხალხის თანადგომა გაქვთ, შეიძლება სოციუმში, შეიძლება ოჯახის წევრების მეგობრებთან, ამხანაგებთან, ზოგადად საზოგადოებასთან ძალიან კარგი ურთიერთობა გექნებათ ხუთშაბათ დღეს. ისეთი ჰარმონიული, კარგი. და ჩანაფიქრი ხუთშაბათი დღისთვის. ნახოთ აბა. ხუთშაბათი დღისთვის ჩანაფიქრი. როგორ გამოიყურება თქვენი ჩანაფიქრი, რას გეგმავთ ამისთანას? ნახოთ აბა, როგორ ხედავს ლენორმანი ამ ჩანაფიქრს ხუთშაბათ დღეს. თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი ძალიან ძლიერად დგეხართ რაღაც თქვენს პოზიციაზე. იცით, რასაც აკეთებთ. იცით, რასაც აკეთებთ. აი ნახეთ, რაღაცის დასრულება გინდათ თითქოს და აბა ნახოთ. ნახოთ, რასთან ერთად ამოდის ეს. აი სტაბილურობის შეცვლა გინდათ, იცით? რაღაც ერთფეროვანი ცხოვრების შეცვლა გინდათ, რაღაცა მიმართულებით, რომელიღაცა საკითხში. ერთფეროვნება გინდათ დაანგრიოთ თქვენ ცხოვრებაში და რაღაც ახალ ეტაპზე გადახვიდეთ, რაღაც განახლებული, განახლება. და ეს ეხება რას, იცით? თქვენს საქმეს, საქმიანობას. და საქმიანობა, კარიერა თქვენთან ძალიან კარგად ამოვიდა. ძალიან კარგად. ესე იგი, თქვენ ამსხვრევთ ამ ერთფეროვნებას, რომელიც აქამდე მოყვებოდათ და რომელიც კმაყოფილიც არ იყავით და რაღაც სიახლეს იწყებთ კაი გამარჯვებით და წარმატებებით. ხო, აი ესეთი იყო ეს მეორე ვარიანტი. მომეწონა მთლიანობაში ეს ორივე ვარიანტი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვისაც, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. კიდევ რა მინდოდა მეთქვა? პერსონალურად გაშლის მსურველთათვის ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთ, ყველაფერი. იქ მითითებული აპლიკაციები, რომელ აპლიკაციებში მოხდება ჩვენი გასაუბრება, აგრეთვე ჩემი ტელეფონის ნომერი და ისედაც შეგახსენეთ 599577383. ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში და თქვენთვის პირადად გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი თქვენსავე წინასწარ მომზადებულ ძალიან კონკრეტულ შეკითხვებზე. თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს და ამ პასუხებთ ამ ინფორმაციით იქნებით გაძლიერებული, ანუ გაფრთხილებული ამ პირიქით. მოკლედ, აი ეს მინდოდა მეთქვა ხუთშაბათი დღისთვის. ზოგადად მიმოვიხილეთ ყველა სფერო და მინდა გისურვოთ, რომ ხუთშაბათი დღე ყოფილიყო წარმატების და ბედნიერების მომტანი, ჩემოკარგებო. და დაგემშვიდობებით დროებით. მომავალ შეხვედრამდე ღვთის ფარველობა გქონდეთ.